ხასაცილოა რომ ეს კაცი მიდგას წინ არა და რამდენი გასადის სია. გონიათ მარტო ვარ არა და ჩემს უკან რამდენი ტიპი დგას თან არ იციან. ზურგს უკან მდისავენ საბაბი მიეცათ ან კესით ხელში მე ჩავაგდე ჭია. წინ დამიდექი და თან გაჭმევთ რაღაცა საჭმელი კი არა ჩასაღე ჭია. პირში თვალ ვერ მეტყვი თქვენ მარტო იღებთ და თაობას გვიწყნევთ თაობა გიგებს მე შედეგზე ვიძახი. თქვენ რა იფიქრეთ ხო თქვენიდან ჩემამდე გრძელია კიბე. ვიცი ეს თქვენ რო იცით ბიჭო ვინ მოგატყუათ ხარ უნიჭო. რეპერში ნაზავო ბაბულიკო ხო თქვი ჯერ ისწავლე ქართული თქო. თქვენთან არ მჭირდება ბარი მე ბოი დაყენით თორე მისაბართს გავიგებ ბოი. 18 წელს მაგრამ მაინც გარიგებ ბოი რო დავრეკო ტელეფონზეც არ იღებ ბოი. კარისკენ არის ბიჭო თქვენი გეზი აქ. წამიღეს გევლინებათ როგორც მესია. თქვენი ფლექს მარტოც არის ელეფლექსია. დამიდგეს ვისაც არ ჭირდება პენსია. Wait. Yo. არ ვიცი მე შენი სტილი ვარ შინით აღსილი და უწერ ემოციებს. იპოვე შენი ადგილი და წილი და წილი და იცოდი არა ყვებითებს. ნეტა ვინიგებს ამ რიგებს არ ვარიგებ თუ მომისმენ ბრაზა გაიგებ შენს. ხედავ ვიფიქრე და გაითავისე რო უაზროდ ვერასდროს გაიგდებ გზებს. შენ ისმენ უთხოვარ ბაზარს და ვერავინ ნახავს მამუ თუ არ შემოინახავს. რა ფიქრები გაქვს ეს წინები ჩანს დღეს ვინ უნდა დადგეს ვინ იღებს ხმას აქ ვინ ეძებს შარს უნდა წავიდეს შორს მას გავაძლევ თავს მერე გავაცნობ ომს თუ კი იპოვი თავს ანუ გაუგებ დროს თუ მოიშორებ ბრაზს ან აფეთქებ ბომბს. ვინ ოცნებობს მოდი და მე აგერ ამ თემაზე იცი მე რამდენად დაგელაპარაკე სახე დამანახე და ვაივალეტო დამანახე შენი შინაარსი რა არის სად არის შენი მხარე შეიყვარე შენი თავი მერე შედეგები მწარე შეიცანი შეგიფარე მერე რატო გაიპარე დაიბარე მერე დაწერე რამოდენიმე ბარი რაზე არის საუბარი საუბარი არის რაზე მიდი მოიძიე ფარი ვერაფერი გადაფარე ნახე შენი მეგობარი მოუყევი სადი არის აღიარე მერე მიდი ისევ გამოკეტე კარი აღარავინ აღარ არის თუ დაამუღამე გზაზე გაიხედი არის დარი მარა წვიმაში ადარე კაი არის მარა ჩქარი არ არის კაი სიჩქარე მიდი მაინც დაიძარე თორე ცუდი არის არის აქ შინაარსია მთავარი შენ რა განავითარე. არ გვიცა ტრაკი რომ იქაროს და არა უნდა ვებაზრო ფიგაროს მე მაგარ თავისი ბულდოგით იაროს მაგას დავაცდი რაც იყო ინანოს ჯერ შეუძლებელია მერი არ დაიზაროს მოусმინოს მაგრამ არ აღიაროს ნახე მთელი დედამიწა მიაქონს მაინც არაფერი არ ატყვია დროს. რა გინდა ბიციკო რა არ გასვენებს და ჯერდი მაგ შედეგებს ხო გისმენს ხალხი. მე ვიცი რამდენმა დამიგო მახე და წინად ისი იყო პროსტა სამახი შენ თუ კი გეკონა რომ მე დამეჯახე შენ ანუ არასდროს არ გინახავ ჯახი. ამიტო არ უნდა დაკარგო სახე და უნდა იცოდე რასაც გაიძახი. სტუმრებო თუ კი ესტუმრებით წესს იცოდეთ არ გადამეყაროთ გზაზე. შენ ბიჭო სკოლას ხო ამთავრებ წელს ეგ ტექსტები გარეპე ბოლოს არს. გაჩერდი ბიძი არა კაი დასასრული მაგ ზღაპარს. ხო. ხო. რეალურად რა, ყველამ რო გაიგოს, მანდ მაგ ბეთლში მე და კონტრას, ნუ თავიდანვე გვქონდა დაგეგმილი ეგ პერფორმანსი მესამე რაუნდში რაც გავაკეთეთ. ხო და მანდ იყო ესეთი იდეა, კონტრას უნდოდა საერთოდ სხვა თემაზე ლაპარაკი. ხო. მე მინდოდა რომ ვიღაცაებისთვის რაღაც სიტყვა მიმეწვდინა რა. რეალურად ის ბიჭები, ვისაც მე სიტყვა მივაწვდინე, მაგ მესამე რაუნდით და მაგ ვერსით, იყვნენ სხვა ბიჭები საერთოდ სხვა ქალაქიდან, ქალაქს არ დავასახელებ. არც ბიჭებს. არც ბიჭებს.